ეს გახლავთ ბარი გილაური, იგივე ბუთუდა. მე გახლავართ ბარის ბაბა ნიკა გილაური. ჩვენ ვიღებთ გამოწვევას ჩვენი მეგობრებისგან, ჩვენ ვიღებთ გამოწვევას ბარის ბიძოლასგან, ქეთუშასგან, ჩემი მეგობრისგან ვატო ლეჟავასგან და ბარის მეგობრისგან აკაკი ბარბაკაძისგან. რა თქმა უნდა, ეს გამოწვევა ეხება ALS-ის აქციას და ჩვენ ასევე გვინდა ვთქვათ, რომ უკვე გადავირცხეთ თანხა მეც და ბარიმას, ეს არის პირველი აქცია, რომელშიც მონაწილეობს ბარი და მე იმედი მაქვს, რომ მომავალში ის ბევრ ასეთ კარგ აქციაში იმონაწილეებს და ბევრ საქველმოქმედო აქციაში მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ ჩვენს მრივ გვინდა გამოვიწვიოთ რამოდენიმე ადამიანი, ბარიმ გამოიწვიოს მისი მეგობრები ანასტასია სტურუა, კიცი კანდელაკი და მისი ნათლია მკალავიშვილი, ხოლო მე კი ჩემს მხრიდან მინდა გამოვიწვიო ჩემი მეგობრები ირაკლი რეხვიაშვილი, დავით ედუარობა და თამუნა კოვზელიძე. იმისათვის, რომ დღევანდელ ჩვენ აქციას მივცეთ ცოტა საერთაშორისო ელფერი, ასევე მინდა ჩავერთო ჩვენი მეგობრები საქართველოს ფარგლებს გარედან. მინდა გამოვიწვიო ყაზახეთის პრემიერ-მინისტრი კარიმ მასიმოვი, უნგრეთის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გიორგი ბატოლჩი, ბიზნესმენი და ენტრეპრენიორი რასიდ ინტენტი და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი. To say in English, myself and my daughter Mari would like to extend the ALS Ice Bucket Challenge to our friends outside of Georgia, Georgia's friends, Prime Minister of Kazakhstan Karim Massimov, the President of National Bank of Hungary, György Matolcsy, businessman, entrepreneur Basit Iktet, and the former state secretary Hillary Clinton. Just to show you that everything is real, here is ice. We are putting ice in a bucket of water, and we're going to do it together.